ეს წერილები, ასე ვთქვათ, იდეა იყო, რომ იქიდან წამოვიდა ინსპირაცია, ასე ვთქვათ, რომ ძალიან დამამახსოვრდა ადრე ვლადიმერ კარა-მურზამ თქვა, რომ როდესაც ის იყო პოლიტიკური პატიმარი, ყველაზე მეტად მისთვის გამხნევება იყო, როცა მოდიოდა ხოლმე წერილები ადამიანებისგან, რომელსაც არ იცნობდა საერთოდ და ჩვენ არ ვიცნობთ ქალბატონ მზიას, მაგრამ გადავწყვიტეთ, რომ ესე გამოგვეხატა მისთვის სოლიდარობა და გადაგვეცა ის სურვილები, გაგვემხნევებინა რაღაცნაირად, დაგვეწერა პატარა გზავნილები და ვცდილობთ, რომ გადავცეთ ეს, გაუგზავნოთ და იმედია, რომ გაამხნევებს მას. ვდგავარ აქ იმისთვის, რომ განთავისუფლდეს ყველა პატიმარი და შეწყდეს პოლიტიკური რეპრესიები, რასაც დღეს ჩვენ ვხედავთ, უკანონო ჩხრეკები, დაკავებები, მუქარები, დაშინებები. მოვითხოვ აი ამის დაუყოვნებლივ შეწყვეტას. და რაც მთავარია, აქ ვარ იმისთვის, რომ მზიას მე პირადად, როგორც ნინო პაიჭაძე, როგორც სამედიცინო განათლების მქონე ადამიანი, რომელიც მუშაობს საზოგადოებრივ ჯანდაცვაში, რომელიც ძალიან აფასებს თითოეული ადამიანის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს. მოვუწოდებ, ვთხოვ, რომ შეწყვიტოს შიმშილობა და ამითი დაგვეხმაროს ჩვენ,